საღამოშიდობის ძვირფასო ტელემაყურებლებო, ეთერშია გადაცემა ნაცნობის სახეები. ჩვენი დღევანდელი გადაცემის სტუმარი გახლავთ, თქვენთვის საკმაოდ საინტერესო პიროვნება, შალვა ავთანდილაშვილი, უფრო დაწვრილებით მის შესახებ და მისი სპორტული მოღვაწეობის შესახებ ჩვენი გადაცემიდან შეიტყობთ, ასე რომ აუცილებლად დარჩით ჩვენთან ერთად. ბლიც ანკეტა. დაბადების ადგილი, ქარელი, ზოდიაქოს ნიშანი, ვერძი. საყვარელი საჭმელი, ხინკალი, საყვარელი სასმელი, ცივი ჩაი, განსაკუთრებული ნიჭი ფიზიკის, საყვარელი მწერლები, ილია ჭავჭავაძე, ვაჟა, ჯორჯ ბაირონი, წელიწადის საყვარელი დრო, ზაფხული, საყვარელი ფერი, მწვანე, ჰობი სპორტი, საყვარელი ქალაქი, ქარელი, საყვარელი ფრაზა, თუ ცხოვრება გიყვარს, უნდა იცოდე, რომ ამ ცხოვრებას დრო ქმნის და ამიტომ დროს უნდა გავუთხილდე. ბიოგრაფიული შტრიხები. შალვა ავთანდილაშვილი 1991 წლის სამაფრის ქალაქ ქარაში დაიბადა. 1998 წელს დაამთავრა ქარლის მეორე საშუალო სკოლა. 1999 წელს ივანე ჯავახიშვილის სახელობის სახელმწიფო უნივერსიტეტის ფიზიკის ფაკულტეტზე აბარებს, რომელიც 2003 წელს სტარჩინები დაამთავრა. 2004 წელს კი ეკონომიურ ფაკულტეტს ამთავრებს. 1996 წლიდან იწყებს ვარჯიშს კიკბოქსინგში. 1997 წელს საქართველოს ჩემპიონატში იღებს მონაწილეობას და მესამე ადგილს იკავებს. 2000 წელს კი საქართველოს ჩემპიონატზე მეორე ადგილის მფლობელი ხდება. ამავე დროს იგი მონაწილეობს სხვადასხვა ტურნირებში. 2000 წელს მიიღო მონაწილეობა მსოფლიო ჩემპიონატში კიკბოქსინგში, რომელიც საბერძნეთში ჩატარდა და იქ მეორე ადგილზე გადის. ამავე წელს ასპარეზობს ჩეხეთში, სადაც იკავებს მესამე ადგილს. 2001 წელს კვლავ საბერძნეთში მსოფლიო ჩემპიონატში იღებს მონაწილეობას და პირველი ადგილის მფლობელი ხდება. 2003 წელს იტალიაში მონაწილეობს მსოფლიო ჩემპიონატში და მესამე ადგილს იკავებს. 2003 წელს საქართველოს ირანში ჩატარებულ შეჯიბრზე ამარცხებს ირანას სპორტსმენს. 2005 წლის 7 მაისს ჩატარდა მსოფლიო კიკბოქსინგის კავშირის ჩემპიონატი, რომელშიც 4 ქვეყანა მონაწილეობდა და გახდა მსოფლიო ჩემპიონი პროფესიონალურ სპორტში. შალვა ავთანდილაშვილს ჰყავს დედა დოდო ღონღაძე, მამა აკაკი ავთანდილაშვილი, დები ეკა და მარი. იგი ბავშვობაში საკმაოდ ცელქი, მოუსვენარი ბავშვი ყოფილა. ჰქონდა საოცარი პასუხისმგებლობის გრძნობა, ხოლო მტკიცენების ყოფა თანდათანობით დიდი შრომის შედეგად გამოიმუშავა. სპორტით მე-9 კლასში ყოფნისას დაინტერესდა. განსაკუთრებულად თავისმა მწვრთნელმა არჩილ აბაშიშვილმა შეაყვარა სპორტის ეს სახეობა, კიკბოქსინგი. თავიდან დალუჯება და დამარცხება ხშირად იწვია, თუმცა განსაკუთრებული ვარჯიშისა და მტკიცენების ყოფის წყალობით წარმატებები ეტაპობრივად მოიპოვა. მოხვდა ქარელის ნაკრებში 1997 წელს და დაიწყო წარმატებებისაკენ სავალი გზა. ხშირად ღამითაც ბევრს ვარჯიშობდა, მოსწონდა წვიმის, თოვის დროს ვარჯიში და წინააღმდეგობის გადალახვის პროცესი. ამ ყველაფრით იგი დიდ სიამოვნებას იღებდა. ცელქი მოძრავი მაინტერესებდა ტექნიკას, სათამაშოს უშლიდი რაღაც. ერთად ესე შემდეგ მოვიზარდე რაღაც სწავლას. მივყავი, პასუხისმგებლიანი ვიყავი. ნების ყოფა თავიდან არ ქონდა. ნამდვილად რო არ ქონდა, მაგრამ სწავლის შედეგად გამომიმუშავა და ეს ნების ყოფა შემდეგ დამეხმარა ძალიან ცხოვრებაში, პასუხისმგებლობა პირველ რიგში. როგორ აღმოჩნდა სპორტში? სპორტში როგორ აღმოჩნდა, მე-9 კლასი იყო რაღაც მეზობლები მივიდნენ ამ სპორტზე, ეს სპორტი ქარელში ჩამოაყალიბა ჩემო ძვირფასესმა მწვრთნელმა არჩილ აბაშვილმა და შემთხვევით მეზობლებმა შემომთავაზეს წამო, არ გაინტერესებს რა ხდება როგორ ისე გავყევი რა. სულ არ წარმომედგინა რა მე მიღწევაზე არც მიფიქრე. მივედი ხა რაღაც ისეთი ვარ რომ თუ რაღაც საქმეს მოვკიდავ ხელს, თუ რაღაცას შევტობა, უნდა გავიარო. ისე რომ მიტოვება და რაღაცა არ ჩავია. და შესაბამისად მივედი რამდენი ხნის მერე, ერთი კვირის მეორე კვირის მერე რაღაც სპარინგმა მომიწია, რაღაც დალურჯებული წამოვედი. რაღაც, მაგრამ ალბათ პასუხისმგებლობიდან გამომდინარე და ეს რაღაც აქედან გამომდინარე რახანს მივედი, უნდა მივარჩიე, ჩვეულებრივ გავაგზავნე, არ გამოგცევალ და რა. ხშირად რო დააყენებდა ხოლმე შეჯიბრზე გასამგზავრებლად სპორტსმენებს მიფიქრიანე და ამათ შორის თუ მოხდებოდი ოდესმე. მაგრამ ყველაფერი შრომის შედეგად გამოვიდა რა, ყველაფერი თავისთავად ეტაპობრივად მოვიდა. 97 წელს ერთ პერიოდი დავანებე თავი, მე ისევ დაუბრუნდი სპორტს. და პირველად 97 წელში მოხდი ამ ქარელის ნაკრებში
წამოყვანა შეგიძლია, მაშინ მესამე ადგილი ავიღე 2 მოწინააღმდეგე დავამარცხე. დახარებული დავბრუნდი და რაღაც ერთგვარი შემართება შემეძინა, რაღაც ალბათ შემძლებია მეთქვი და შესაბამისად გავაგზავნე ამან კიდე რაღაც თავისებური სტიმული მომცა და ძალიან დიდი შრომა ჩავდე, რაც უფრო წლები გადიოდა, უფრო მეც ვფიქრობდი თან წვრთნელის არჩილიც ისეთი შემოყვარა, ძალიან შემოყვარა ნამდვილად არა როგორც სპორტი, არა ეს არის ხელოვნება არის ნამდვილად, იმიტომ რომ ყველა ადამიანი თავისებურად უდგება, თავისებურად აღიქვას, თავისებურად ბრძოლობს და როგორც რომ ხატვარია ყველა თავის ხელნაწერით განსხვავდება, ისეა სპორტიც. და როგორც ხელოვნება ესე შემასწავლა ხეზე ცოცვაც კი მასწავლა და რა ვიცი, როგორც ჩვილი ასე გამომზარდა. და ძალიან დიდი ამაგი მიუძღვის ჩემს ასეთ მიღწევებში. და ეს ყველაფერი შრომის შედეგად ბევრი ვარჯიშის ხშირად ღამეც მივარჯიშია, ღამე წამოვდგარო, ღამე 3 საათზე მირბენია სტადიონზე წაქცეულ ვარ. მიყვარს ძალიან თუნდაც სიცივე, არა აქვს ამას მნიშვნელობა, თოვლი, წვიმა, აი ეს სტიქიასთან ბრძოლა სიამოვნებს. შალვა ავთანდილაშვილი ჩვენ ქარელში საკუთარ ოჯახში ყოფნისას შევხვდით. გავიცანეთ მისი დედა ქალბატონი დოდო, რომელიც ქარელის სამუსიკო სკოლის პედაგოგია. ის თავიდან წინააღმდეგი იყო შვილის სპორტის დაინტერესების, მაგრამ დიდი წინააღმდეგობის მიუხედავად, შალვა მაინც უბრუნდება კიკბოქსინგს. შალვას ახასიათებს დადებით პიროვნებად. იგი მიიჩნევს, რომ შვილი არის მიზანდასახული, სამართლიანი. უბრალოდ ცხოვრების პრობლემების გამო ხანდახან გაღიზიანებულია. ქალბატონი დოდო თვლის, რომ ბედნიერი დედაა. შალვას უსურვებს დიდ წარმატებებს, როგორც სპორტში, ასევე პირად ცხოვრებაში. ის მე მშობლისთვის შვილი რა თქმა უნდა დადებითად დასდება. ასე შალვას შემთხვევაში ამაზე ვიტყვი. იმიტომ თავიდანვე იყო ცელკი, მოძრაობ, მაგრამ არასდროს არ ყოფილა უღრდელი და დამხრეთი. სწავლობდა კარგად. კრებაზე რომ მივიდოდი, დამრიგებელი იმდენად აქებდა, რომ უხერხულობაში ჩავარდებოდი, ხოლმე რატომაც იღარი დამეთი. რა ვიცი. ხომ არ აჭარბებს. ხო, რაღაცა ისეთი უხერხულობაში ჩავარდებოდი, მეტყოდნე ხოლმე, რომ აი კეთილი შურით გშურსო, სხვა მშობლები. მეტყოდნე ხოლმე კეთილი შურით გშურსო და რა ვიცი. რაც შეეხება მის სპორტულ მოღვაწეობას, მე ვიცი, რომ თქვენ წინააღმდეგი იყავით, ხო? აი ეხლა რას ფიქრობთ? თავიდან რომ მივიდე, რა თქმა უნდა, ხვდებოდი, რომ ეს უბრალოდ ახლა ჯერ როგორც ჯანმრთელობისთვის სასიამოვნო და კარგი იქნებოდა, მაგრამ მე შევატყეთ, რომ უფრო სწავლაში აკადემიური მოსწრება ვერ გქონდა ისე, როგორც საჭირო იყო და დაავანებებინეთ თავი. ცოტა ხანში ისე მიუბრუნდა სპორტს და უკვე წარმატებულად გამოდიოდა უკვე ჯერ საქართველოს სახელით და შემდეგ უკვე თავისთავად სოფლიო ასპარეზის უკვე წარმატებულად. არის მიზანწრაფული, მიზანდასახული. არის სამართლიანი, ამას ვიტყვი. უარყოფით თვისება რა შეგინიშნა? აი ხო, უარყოფით ახლა, აი ამ ეტაპზე ალბათ ესეც თავისი მდგომარეობიდან გამომდინარე, იმიტომ რომ ცხოვრებას იმდენი პრობლემები ახლავს უკვე, რომ ცოტა უფრო გაღიზიანებული, ასე მგონია. ხანდახან ბატონი უფრო ცოტა უფრო გაღიზიანებული არის. ისე უსურვებ, უფრო მეტად. წარმატებას უსურვებ. მე ვიტყვი ხოლმე საერთოდ რომ შვილები, მშობლებისთვის არ ვიცი. ჩვენ ცხოვრების აზრია. აზრი თავისთავად. და კიდევ რა არის იცით? შვილებით გვეხარია ყველაფერი და როცა შვილი კარგია, მშობელი ხარ ამაყე. და აი სიამაყე მე არ მომკლებოდეს განამარტო შალვას მხრიდან არც ერთი შვილისთან და ნაკლები რომ ბედნიერი დედა ვარ. სხვა უკვე მეორეხარისხოვანი აღარ. ჩვენ აგრეთვე გავიცანოთ შალვას დები, ეკა და მარი. ისინი ძმას პატივს ცემენ, განსაკუთრებულად უყვართ და ყველაფერს კარგს უსურვებენ ცხოვრებაში. შალვა ბავშვობაში ძალიან ცელკი იყო, მოძრავი, ენერგიული, მაგრამ ისე რომ არაფერს არ აფუჭებდა.
ძალიან ჭხირკეტილი კი. აი მოელოდი რომ ესეთი წარმატებას მიაღწევდა სპორტში, რას ფიქრობ? მოსალოდნელი უნდა ყოფილიყო, იმიტომ რომ არის მეტად მიზანდასახული. რა ვიცი, რასაც ჩაიფიქრებს, ის უნდა აასრულოს. და რამდენად გეხმარებოდეთ ხოლმე ოჯახში რამე საქმიანობაში? ყოველთვის მხარში გვიდგას მშობლებს, დებს და ყველა ახლობლებს. რას უსურვებ მას? წარმატებებს და ყოველივე კარგს ცხოვრებაში. რა ვიცი, აი როგორც მსმენია ხომ რა დაძმებში პატარობიდან გინკლაობა და რაღაცა, ასე არ მახსოვს. ყოველთვის თბილი იყო, ბებისმიერ ყურადღებიანი. და რა ვიცი, ესეთი არაფრის გახსენება არ შემეძლია, რაღაცა თუნდაც სუდად რაღაც მისგან ვიცი. როგორია შენი თვალი დანახulis? ახლა როგორც ჩემი ძმა და ეს სტაშვა მეტი გავამევიდეს რაღაც ჩემი თვალიდან, მაგრამ რაღაც ატომღაც იშვიათად მეგონება ჩემს ყველაფრით ჩემის რა ვიცი იდეალი ასე ვიტყვი ბიჭის და ძმის. რას უსურვებ მას? ყოველივე კარგს, რაც კი რამე შეიძლება დამოსრულოს. მისი მეგობარი ოლეგი აღრთოვანებით საუბრობს შალვაზე და აღნიშნავს, რომ მისი შესაძლებლობებით სპორტული მიღწევებით ამაყობს და შალვას ყველაზე დიდი გულშემატკივარია. ახალგაზრდა სპორტსმენს კი კვლავ წარმატებებს უსურვებს. ახლა ზაფხულობით ჩამოვდიოდი ხოლმე, გავიცანი, დავმეგობრდით. რაც უფრო ახლო ვიყო, მით უფრო გავიცანი და რაღაცა, უყვარს შრომა და რასაც მიაღწიეს, უთავისი შრომით მიაღწია რა. იმსახურებს ნამდვილად, რასაც მე უყურებდი და ვარჯიშზე დადიოდა და რაღაცა ვარჯიშობდა და ნამდვილად რო ეკუთვნის ეს სხვა ახლა ესეთი წარმატებას უსურვებდა, ესე გაეგრძელებინო და უფრო მაღლა და მაღლა ასულიყოს რა. რეგიონის სპორტსმენების წარმატებას უდიდესი მნიშვნელობა აქვს და ყველა ჩვენთან გასუხარია. ისინი ხომ ჩვენი ქვეყნის სახეს წარმოადგენენ. სწორედაც დიდი მნიშვნელოვანია შალვა ავთანიაშვილის გამარჯვებები. იგი ხომ პატარა ქალაქის ქარელის მკვიდრია და მისი კუთხის წარმოსაჩენა ძალასა და ენერგიას არიშულებს. მას 1997 წლიდან დღემდე მრავალი წარმატება აქვს მოპოვებული. მონაწილეობა სხვადასხვა ტურნირებში, არის მსოფლიო ჩემპიონი, 3-ჯერ პრიზიორი, ხოლო ტურნირი, რომელიც 7 მაისს ჩატარდა თბილისში, იყო საერთაშორისო შეჯიბრი კიკბოქსინგში, სადაც შალვამ პირველი ადგილი აიღო. ეს ხო კიდევ ერთი დიდი გამარჯვება მის ცხოვრებაში. ამ გამარჯვებით მე პროფესიონალურ კარიერაში შევაბიჯე, პროფესიონალებისაკენ გადადგე ნაბიჯი და ვიზიარი საბრძოლო ხელოვნებას. ასე აცხადებს ჩვენთან საუბარში მსოფლიო ჩემპიონი. ეს ჩემი გამარჯვება წარმოადგენელმა როგორც ჩემი სამშობლოს გამარჯვება, ჩემი ხალხის გამარჯვება, ჩემი გულშემატკივრის და პირიქით თუ წაგებ აი მცხენია ჩემი გულშემატკივრის რა, ჩემი თავისი რა თქმა უნდა, მაგრამ უფრო ჩემი გულშემატკივრი აი მას რა გორნა შეფნა აი ეს და ხშირად არის ხოლმე რომ გულშემატკივარი რაღაცა იმედი რა ის არ გავუსრულო და ვცდილობ ხოლმე როცა წარმატებას მოელიან შენგან იმედის გასრულება არ ჩვევია და ვცდილობ ეს ბრძოლები როგორც ცნობილია, წარმატებებს მოდუნების პერიოდიც მოჰყვება. ამიტომ ახალგაზრდა სპორტსმენი ცდილობს არასოდეს მოდუნდეს. იგი ზოდიაქოს ნიშნით ვერძია და სულ ძიების პროცესშია იბრძვის. საბერძნეთში ჩემპიონატზე გამარჯვების შემდეგ ნახევარი საათი ტიროდა სიხარულისაგან, ვეღარ ჩერდებოდა. საქართველოს წარმოჩენა საერთაშორისო არენაზე მისი დიდი პატივი იყო. იქ სადაც ეს ტურნირი ტარდებოდა იყო ეკლესია, სადაც იგი ლოცულობი და ღმერთს შესთხოვდა გამარჯვება მისთვის მოიტანა, ვისაც სამშობლო განსაკუთრებულად უყვარდა. მისთვის ეს სიტყვები ცხოვრების დევიზად იქცა. დიდ კაცობას კაი კაცობა სჯობია და კაი კაცობას კი კარგი მამულიშვილობაა. ყოველთვის ამ სიტყვების ზეგავლენით გადის რინგზე და ცდილობს გულშემატკივრებს იმედები არასოდეს გაუცრუოს. ყველა წარმატებას თავისი სტიმული მოყვა. ყოველ საფეხურს უკეთა შემდეგი საფეხური მოითხოვა, შემდეგი საფეხური გამანახა. და მე თვითონაც ვცდილობ რომ ეს საფეხური დავინახო, იმიტომ რომ გუროსლის გამონათქვამია წარმატება მოდუნებას იწვევსო და არ მინდა რომ ეს მოვდუნდე, მინდა რომ რაღაც მიზანი დავისახო, რაღაც ის საფეხური დავინახო, რომელზეც შეიძლება ავიდე და გადავლახო ის ბარიერი, რომელიც ამაში ხელს შემიშლეს. ბრძოლის ესეთი სული მაყროს ვერძი ვარ და ალბათ იქიდან გავავდინარე. ეკლესია იყო იქ სადაც ეს ტურნირი ტარდებოდა. და ყოველ დილას აღამოს შევდიოდი და
ღმერთო მეთქვი, ვისაც მეტად ყვარს მეთქვი სამშობლო, იმას მიეცი გამარჯვება მეთქვი რა. ხაც კი ჟურნალისტელი მიulis და ალბათ ყვარებია მეთქვი რომ გავიმარჯვე და მოვიდი სამშობლო. და ეს აი უდიდესად მავსებს და უდიდეს სიხარულს მატებს რომ გიორგი სააკაძის ნათქვამია დიდკაცობას, კაიკაცობას, ჯობია და კაიკაცობას კარგი მამულიშვილობა. და აი ეს ყველაფერი რა გათავისებული მაქვს და მიხარია, ძალიან მიხარია რომ თურმე ყვარებია სამშობლო და თურმე რაღაცა შემძლებია, რაღაც წვლილი შევიტანე და რაღაც აღმოვაჩინე. ახალგაზრდა ჩემპიონს წინ დიდი მომავალი ელის. მან უკვე ბევრს მიაღწია ცხოვრებაში, ასახელა თავისი ოჯახი და თავისი საყვარელი ქალაქი. თუმცა სურს უფრო ბევრს მიაღწიოს ცხოვრებაში, თავისი ხალხისა და ქვეყნის საკეთილდღეოდ. სულ დაკავებულია, ფაქტიურად თავისუფალი დრო არ აქვს. ცხოვრება ხომ ძალიან დამძლელია, ამიტომ სულ შექმნას ისეთი ოჯახი, სადაც სულიერად და ფიზიკურად დაისვენებს. შალვა პროფესიით ფიზიკოსია და გამოგონებებისათვის ცდილობს რომ გამონახოს. საკუთარ თავს უსურვებს საერთაშორისო ასპარეზზე დიდ წარმატებებს. მოსახლეობას კი უსურვებს ბედნიერებას და ნორმალურ საქართველოში ცხოვრებას. თუ ყავს ჩეული, ან თუ არა ყავს, როგორ წარმოგიდგენია შენი მომავალი მეუღლე, როგორ მიდაიღეს? მეგობრე ცხოვრება დამღლელია, ნამდვილად რომ დამღლელია, ისეთ ტემპში ვარ, რომ არ ვჩერდები. და ხშირად ვიღლები რა, მინდა რომ ოჯახში რომ მივალ დავისვენ და დამშვიდი სულიერი სიმშვიდე მოვიყო. და შესაბამისად თუ სიმშვიდეს შექმნის შემიქმნის, ასეთ მეუღლეს მივესალმებ. დარჩენილ შესაბამისად იქიდან გამომდინარეობს. ყველაფერი რაც შეეხება ქართულ დედას, რაც შეეხება ქართულ დედას, აი ის მოთხოვნები. რა გაქვთ ამავე დაგეგმილი, რომელსაც გინდით რომ აუცილებლად მიაღწიოთ? სამომავლოდ არის ბევრნაირი იმის სხვადასხვა ნახრეთ ხა მოგიხსენებ ფიზიკოსი ვარ და ფიზიკური მეხანიკურები და მეყვარს ძალიან ტექნიკა, მეყვარს რაღაც ახლის შექმნა, ახლის გამოგონება. აი ამ სფეროშიც რაღაც მოღვაწეობ და სპორტშიც ვეძებ ხოლმე ისეთ რაღაც გამოწვევას, რომ ეს იყო გამოწვევა. და ამერიკაში მაშინ ცოტა იმას გამოთიშული ვიყავი რაღაც პერიოდი სპორტს, რაღაც საქმიანი ჩემამბავში ვიყავი და შევშალო უნდა გამოხდე შეჯიბრია რამოდანს ესე შენი იმედი. ეს შეიძლება მეთქოლორია რაღაც, მაგრამ იქ პასუხისგებლობა რაღაც, იმიტომ რომ არ ვიყავ იმჟამად ფორმაში და მთელი ეს 3-4 თვის ნავარ რაც უნდა მევარჩე ერთ თვეში მოემზადე და ძალიან გადავიდურდე შეჯიბრზე გადამწვარი გამოვედი. და აი ესეთი რაღაც სიამოვნებს რა, როცა რაღაც მიზან დასახულებ რაღაც არის მისაღწევ, რაღაც არის დასაკეთებელი. ეს სიამოვნებს რომ რაღაც შევებრძოლო რა. და ის მე დავამარცხო და იქ რო დავამარცხე რაღაც ის სიამოვნებს მე. ის კი არა რომ ის დავამარცხე, ჩემი თავი რო დავამარცხე, ჩემ თავს რო შევებრძოლე, თავი რო და იქნა გავონე რომ ესე ჩემი თავი რო დავამარცხე, შევებრძოლე და ისიც თავისებური რა. აქედან გამომდინარე ასე გამოვა. ჩვენ გისურვებთ დიდ წარმატებას მომავალში, შერას უსურვებ საკუთარ თავს და მთლიანად საქართველოს მოსახლეობას. რა თქმა უნდა. ჩემ თავს აი ამ ორთაბრძოლას ჩემ თავსა და იქიდან გამომდინარე შემდეგ წარმატებებს, რომელიდანაც მე აი ხშირად საერთაშორისო სარბიელზე უფრო მეტად, ეხლა გამოჩნდა უფრო მეტად სპორტის სასახლე იყო რაღაც გულშემატკივრები იყვნენ, ჩემი მეგობრები იყვნენ, ქართველები ჩამოსულები და რომ ხედავდი ამდენ გავრცელებულ, ამდენ აი ჩემი ბრძოლით ნასიამოვნებ ხალხს მიხარდა და ეს ძალიან მავსებს და ვეცდები რომ კლავაც გავახარო და ესე გახარებული ვამყოფო, თუ ამას შევძლებ და გავაკეთებ პირველ რიგში გამახარდა. რაც შეეხება ჩვენს მოსახლეობას და საზოგადოებას უსურვებ რომ რა ვიცი რაღაც ნაბიჯები წინსვლისა რაღაც გვეტყობა, ყველაფერი გამოსწორდება, თავის ადგილზე დადგება
რაღაც სიახლეს მოგვიტანს ჩვენი ხელისუფლება, რაღაც იმედი გვაქვს, გაგვაჩნია და ღმერთმა ეს იმედი მოგვიშალოს, წარმატება წინსვლა და ყოველი კარგი იმდაუსურა. ძვირფასო ტელემაყურებლებო, ამით ჩვენი გადაცემა დასასრულს მივუახლოვდა და ჩვენ ერთ კვირაში კვლავ შეხვდებით ერთმანეთს, ისე თქვენთვის საინტერესო ნაცნობ პიროვნებას წარმოგიდგენთ ოჯახთან ერთად. დიდი მადლობა ყურადღებისათვის, ნახვამდის.